მოგესალმებით ყველას. მოკლედ, მე მაშინ რომ გადავიღე ვიდეო და რომ ვთქვი, რომ თუ PUBG-ს თავს დავანებებ, გავყიდი მეთქი ამ აკაუნტს. ახალი რაღაცეებიც დავამატე და მოკლედ გადავედი 59 ლეველზე, ავიღე ეს მისტერ ბისტის მაიკა, ეს ჩანთა უკვე ისით რომ აქვს და ერთი გასამაქსი თოფი ვიყიდე კიდევ, აი ეს კარაბინი. ეხლავე განახებთ თუ გინდათ რომ გასამაქსი თოფი არის. გადავიდეთ და აი გავსკიპოთ და აი ეს. 5 ნაგლეჯი მინდა, ერთი მატერიალი მაქვს და თუ 5 ნაგლეჯს ვიშოვნი, 3 ლეველამდე ბოლომდე დავამაქსავ. მოკლედ, აი ეს დავამატე. ეხლა აი ნახეთ კიდევ რა უნდა განახოთ. აქ 28. ხო, ძალიან, აი 785 მაქვს და 795 უნდა რომ 29-ზე გადავიდე. რომ გადავალ, მაძლევს ერთხელ კრისტალს და უნდა განახებთ ეხლა რომ და უნდა ვიყიდო კიდევ ეხლა ერთი ცალი მანქანა კიდევ. აი აქედან ვიყიდე უკვე და უნდა ვიყიდო აი ეს მანქანა. ეს მეორე ლეველზე უკვე მაქსით. ერთ ჩემ მეგობარს აჰყავს და ერთნაირები რომ არ ჰყავდეს, მაგიტომ უნდა ვიყიდო აი ეს. ეს ორი კრისტალი ღირს, ამას ვერ ვიყიდი. მაგრამ აი ეს უნდა ვიყიდო. სანამ ფასდაკლება მორჩენილა, უნდა ვიყიდო ეს. ზოგთანსაც ზოგს რა აქედან თითქმის სულ ყველას ცეკვა მოხვება. აი მაგალითად ამას მოხვება ცეკვა. ნუ მოკლედ ესეც უნდა დავამატო რა, თუ არა და თუ მაგით ვერ გადავალ, მაშინ აი უნდა ესენი ავაგროვო 15 ცალი, ერთი ცალი 15-მდე რომ მიგროვდება, ამას ვიყიდი ერთ ცალს, 30-ს რომ ავაგროვებ, ერთ ცალ კრისტალს მაძლევს. და აქ აი ამით კიდევ უნდა ვიყიდო აი პირველივე ტანსაცმელი რომ არის. აქედან კიდევ მაძლევს სამებს. ვიყოთ და 230 მაქვს. 450 მინდა რომ აი ეს პირველივე სეტი რომ არის, ეგ ვიყიდო. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო, რაც დავამატე, განახეთ და თუ კიდე რაც უნდა დამემატებინა მანქანა, გასამაქსი, ეგეც უკვე განახეთ. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო და ნახვამდის.